მთავარი გამოწვევა არის საფრთხე, რომელსაც ჩვენი მეზობელი რუსეთი, აგრესორი ოკუპანტი უქმნის ჩვენ სახელმწიფოს და თავისუფლებას. ანუ მთავარი საფრთხე არის რუსეთიდან მომავალი. არის ამასთან კავშირში მყოფ სხვა შორის საკითხი ტერორისტული საფრთხის და არის კიდე სხვა საფრთხეები, რომელიც შეიძლება უკავშირდებოდეს ამას, ხო, თქვა იმ ტიპის ჯგუფები, რომელიც ტერორისტული არ არის, მაგრამ თავისი შინაარსით ძალადობისკენ მიდრეკილი ექსტრემისტული ჯგუფები არის. და სხვა შორის ესეც რუსეთს უკავშირდება, ორგანიზებული დანაშაულიც კი შეიძლება ამასთან კავშირში იყოს. უსაფრთხოების სამსახურების ამოცანა არის ამ საფრთხეების განეიტრალება, მინიმიზება და ჩვენ პირობებში ეს ამ ფუნქციაზე პოლიტიკური რესურსის და ადამიანური და ფინანსური რესურსის დახარჯვა გარდაუვალი და აუცილებელია. შეიძლება ვიღაცას ქონდეს დიარო, აი თქვა ჩვენი ცუდი გამოცდილებიდან გამომდინარე, უარი ხო არ თქვა ამაზე. ანუ ამაზე უარის თქმა, სახელმწიფოზე უარის თქმა და საბოლოო ჯამში თავისუფლებაზე უარის თქმა არის. აქ უბრალოდ შემოდის მეორე საკითხი. ერთია, როდესაც პოლიტიკური ხელისუფლება არ ყავს, რომელსაც ლეგიტიმური ამოცანა საერთოდ დასმული აქვს თავისუფლების საფრთხების სამსახურებისთვის, ტრის მოქმედებების განეიტრალება, მტრული მოქმედებების რუსეთისგან პირველ რიგში, დღეს რა ვითარებაც გვაქვს. მეორეა, რომც ეს ლეგიტიმური ამოცანა დასმული კონდეს პოლიტიკური ხელისუფლებისგან, ეფექტურობა და კომპეტენტურობა, ანუ უნარი, რომ ეს ამოცანა შესრულდეს და აქ გამოწვევა არის როგორც კომპეტენცია, კომპეტენტურობა, ჩვენი ტრადიციის არარსებობის გამო, ხო, იქამდე სახელმწიფოებრიობა ჩვენი არ იყო და უსაფრთხოების სამსახურის ტრადიცია არ არსებობდა, ანუ ჩვენი დამპყრობლის ხელში იყო და ამასთან კავშირში ინფილტრაცია, ანუ მტრის მიერ ინფილტრაცია შენი უსაფრთხოების სამსახურების. და მაშინაც კი, როდესაც აი ეს პრობლემები მეტნაკლებად გადაიჭრება და იმ ეპიზოდებში, როცა ეფექტური იყო ჩვენი უსაფრთხოების სამსახური, შემდეგ უკვე გამოწვევა იმისი, რომ თვითონ უსაფრთხოების სამსახური იმ პოლიტიკური ხელისუფლების ხელში, ვინც მას აკონტროლებს, არ იქცეს საფრთხეთ საკუთარი მოქალაქეებისთვის. და არ მოხდეს პოლიტიკურ პოლიციად გადაქცევა ამისი. რისი პრობლემებიც ჩვენ ნახეთ, დღეს მთლიანად ეგ არის, ანუ იმ ფუნქციას არ ასრულებს და მხოლოდ პოლიტიკური პოლიცია ხა ეს კატასტროფული ვითარება, მაგრამ მაშინაც როცა ლეგიტიმური ამოცანები ქონდა დასმული ამ სამსახურს და ეფექტურობასაც მიაღწია და ჩვენი სტანდარტით საკმაოდ ეფექტური იყო, ჩვენ ტრადიციის სტანდარტით ვარდების რევოლუციის შემდგომი რეფორმების შედეგად, მაგრამ მთლიანად პოლიტიკური სისტემა და მისი ინსტრუმენტი უსაფრთხოების სამსახური იქცა საფრთხეთ საზოგადოებისთვის, ანუ სხვებზე არ ვლაპარაკო, ანუ საკუთარ თავსაც ვგულისხმობ ამაში, იმიტომ რომ იმ პოლიტიკური გუნდის წევრი ვიყავი, რომლის პერიოდსაც ახლა ვაფასებ. ამიტომ ეს ბალანსი არის მთავარი გამოწვევა. უსაფრთხოების სამსახურების აი სპეციფიკური გაგებით სადაზვერო სამსახურებთან მიმართებაში გამოწვევა ყველგან არის და განსაკუთრებით იქ სადაც ტრადიცია სუსტი არის საპარლამენტო დემოკრატიის და რესპუბლიკური ინსტიტუციების, რესპუბლიკის როგორც ასეთის, რომ ის მუშაობს ფარულად. ანუ მისი ბუნებიდან გამომდინარე და ფარული უნდა იყოს, იმიტომ რომ იმ ტიპის საფრთხებს უპირისპირდება, სადაც საჯაროობა მინიმუმ ყველა ეტაპზე შეუძლებელი არის, ხო? ძირითადად შეუძლებელია. და ამიტომ ეს არის გამოწვევა ანგარიშვალდებულების თვალსაზრისით. ჩვენი წარსული გამოცდილება და არა მარტო ჩვენი ქვეყნის გვიბიძგებს იმისკენ, რომ უნდა მოხდეს როგორც თემატური დანაწევრება, ისე ფუნქციების დანაწევრება და უკვე შემდეგ კოორდინაცია. ამ სამსახურში შიგნით არსებული თემატური მიმართულებები უნდა იყოს პოლიტიკურად დანაწევრებული. უბრალოდ განყოფილებები კი არა, რაღაც ერთი პოლიტიკური ქუდის ქვეშ, სადაც ანტიტერორისტული არის და დაზვერვა, კონდაზვერვა, სამხედრო დაზვერვა, ან ძალადობრივი ჯგუფები, ანტიკონსტიტუციური ჯგუფების ზედამხედველობა. არა, ყველა ამ ფუნქციის მატარებელ უსაფრთხოების დაზვერვის ინსტრუმენტს უნდა ყავდეს თავისი პოლიტიკური თავი, ანუ მინისტრი. გასაგებია, რომ ეს ერთი მთავრობაა, მაგრამ ცალკე პოლიტიკური თავები უნდა ყავდეთ ყველას და მერე შემდგომში უნდა იყოს მათი ანგარიშვალდებულება, ბუნებრივია პრემიერ-მინისტრის მიმართ თავის შიგნით და პარლამენტთან. იმ საფრთხესთან მიმართებაში ხო როცა ეფექტურობაზეა ლაპარაკი, ან მტრის მხრიდან ინფილტრაციაზე, ან კორუფციულ ინფილტრაციაზე. ერთგან ყველა კვერცხის ჩადება ამ რისკებს ზრდის, ხო? და მაშინ როცა ხდება თემატური დანაწილება და ეს დანაწილება არ არის აბსოლუტური, ხო და გადაფარვები არსებობს. ეს რისკები მცირდება, იმიტომ რომ თუ სადღაც სულად არის ძალიან საქმე ერთგან არის შანსი, რომ კონკურენტ სტრუქტურაში გამოჩნდეს ეს პრობლემა. იმის ნაცვლად, როცა ეს ყველაფერი ერთგან არის, ერთ ქვაბში არის და ერთი თავის ქვეშ არის, იქ ეს შანსები მცირდება. თუ არის ინფილტრაცია, ან თუ არის არაკომპეტენტურობა, ან კორუფცია ამ სტრუქტურაში. ამ დანაწევრებით ამ რისკების გადაზღვევაც შემცირებაც ხდება. მეორე, იმ ფუნქციების ჩამორთმევა
სადაზვერო სამსახურებისთვის, რაც კლასიკური სამართალდამცავი ან საგამოძიებო ფუნქციებია. ანუ დაკავება, ანუ ძალოვანი მოქმედება, ძალისმიერი მოქმედება და საგამოძიებო მოქმედებები. თუ იმ სამსახურებს მთლიანად შერწყმული აქვს ყველა ეს ფუნქცია, აი ეს რისკები, რომ თავად იქცენ საფრთხეთ, იზრდება. თუ ამის დანაწევრება ხდება და არის სამსახურები, რომელიც ანალიტიკურ ინფორმაციას აგროვებენ, ანუ მასალას აგროვებენ, იმისთვის რომ შემდგომში გამოვლენილი და გაუნებელყოფილი იქნას საფრთხეები, მაგრამ დევნის ფიზიკურად დაჭერა, მოქმედება, მერე გამოძიება, ეს ფუნქციები მათ მთლიანად ჩამორთმეული უნდა ქონდეთ, თუ ყველა შემთხვევაში არა, უმრავლეს შემთხვევებში. და რა თქმა უნდა, აქ კითხვა მერე ჩდება კოორდინაციასთან დაკავშირებით და ამიტომ ჩვენ ხედვაში არის დაზვერვის საბჭო, სადაც შემდეგ ყველა ამ უწყების წარმომადგენლის ვალდებულება კოორდინაცია და აქ გაუგებარია თავიდან ავიცილოთ ეს არანაირი კავშირი არ არის ტრადიციული უსაფრთხოების, ანუ უშიშროების საბჭოსთან, რომელიც არის პოლიტიკური ფიგურების ორგანო, იმისთვის რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები იქნას მიღებული პრიორიტეტებზე. ან იმაზე რა გზით უნდა წავიდეს ქვეყანა, ან როგორ უნდა იმოქმედოს. არა, ეს არის უსაფრთხოების ინფორმაციის გაცვლა, სადაც არის ცალკე ანალიტიკური სამსახური იმისთვის, რომ ყველასგან მოგროვებული ინფორმაციის შეჯერება მოახდინოს და შემდეგ პრემიერ-მინისტრს მიაწოდოს პირველ რიგში და მერე იქნას მიღებული უკვე იმ უშიშროების საბჭოზე, თუ საჭიროა პოლიტიკური გადაწყვეტილებები, სიბნელეში ხელების ფათურს რო არ ქონდეს ადგილი, ესეთი ორგანო საჭირო არის. უღოთ ვიმეორებ, ეს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს, რომ პოლიტიკური პასუხისგებლობა ერთი ფიგურის ქვეშ არის თვითონ მთავრობის შიგნით და სულ ბოლოს საპარლამენტო და აქედან გამომდინარე პოლიტიკური სამოქალაქო კონტროლი, ხო? ანუ იქ არის კონტროლი აღმასრულებელი, იმიტომ რომ პოლიტიკური ფიგურის წინაშე არიან ანგარიშვალდებული ეს ინსტრუმენტები და შემდეგ არის საპარლამენტო კონტროლი, სადაც ჩვენ არ შეიძლება დაკმაყოფილდეთ რაღაც უბრალოდ განაცხადით, რომ რაღაც აი უშიშროების კომიტეტი არსებობს, რომელიც ამას უყურებს. ჩვენ გვჭირდება იმ ტიპის რეგულაციები, რომელიც არის დასავლური დემოკრატიების და რესპუბლიკების პირობებში ზოგან აპრობირებული, თუ მიმდინარე სენსიტიურ ამწამიერ ოპერაციაზე ინფორმაციის გაცემა თუნდაც საპარლამენტო კომიტეტისთვის პრობლემა არის, რაღაც დროის გასვლის შემდეგ პარლამენტს უნდა კონდეს უფლება და უსაფრთხოების ამა თუ იმ სტრუქტურას ვალდებულება რომ ჩატარებულ სამუშაოზე დეტალური ინფორმაცია მიაწოდოს კომიტეტს. ესეც ვერ იქნება აბსოლუტური ინსტრუმენტი, მაგრამ ეს ყველაფერი ერთად უზრუნველყოფს რისკების შემცირებას და ბუნებრივია მანდატს პოლიტიკური ბალანსისთვის უნდა იყოს ცალკე რეგულაციები იმისთვის, რომ მმართველი პოლიტიკური ძალის დომინაცია არ იყოს სრული. ხო, ანუ აქ უნდა იყოს გარანტირებული და პროპორციული კვოტა პოლიტიკური სპექტრისა უნდა აქ არსებობდეს. კიდევ ერთი ფილტრია, რომ ამ პოლიტიკურ ფიგურებს საკუთარი უსაფრთხოების სტრუქტურების ხელმძღვანელის კანდიდატურის დამტკიცება პარლამენტში უნდა ჭირდებოდეთ. მათ შეიძლება ქონდეთ ფუნქცია შემდგომში მოხსნის უფლება, ხო, იმიტომ რომ პოლიტიკური პასუხისმგებლობა თვითონ არიან, მაგრამ ამ შემთხვევაშიც რახან საპარლამენტო რესპუბლიკაა, ბუნებრივია ანგარიში უნდა ჩააბალონ პარლამენტის მიზეზების თაობაზე, ხო, მაგრამ ეს შეიძლება ძალიან ზოგადი განაცხადი იყოს. შემდგომში ახალ ფიგურის დამტკიცებისას ისევ პარლამენტთან მნიშვნელოვანი უნდა უწოდოთ და ესეც გააძლიერებს პარლამენტის წონას აი ამ ყველაფერში. იმ უსაფრთხოების სტრუქტურის უფროსის დანიშვნისას რომელიც ექვემდებარა კონკრეტულ პოლიტიკურ მინისტრს, მაგრამ ამ გუნდის შიგნით ის მინისტრები, რომლებსაც თავისი უსაფრთხოების სადაზვერვო სტრუქტურა აქვთ, ხო? თქვათ, როგორც ზოგ ქვეყანაში არის დაზვერვა, საგარეო საქმეთა მინისტროს აქვს საერთოდ, ხო? და ვიღაცას აქვს კონდაზვერვა, რომელიღაც სამინისტროს თავდაცვის სამინისტროს აქვს თავის სამხედრო დაზვერვა. აი ამ სადაზვერვო ფუნქციების მატარებელი სტრუქტურის ხელმძღვანელი უნდა წარუდგინოს პარლამენტს და პარლამენტმა უნდა დაამტკიცოს ისინი ცალკე. ამაზე აღკვეთა, იმიტომ რომ ამის დიფერენციაცია პოლიტიკური ხელისუფლების, რომლის წინაშე თქმა უნდა ყველა ასე ვთქვათ პროფესიული სტრუქტურა ანგარიშვალდებულია, მაგრამ მათი ცალკე ლეგიტიმაცია პარლამენტში და ანგარიშვალდებულება არის ის დამატებითი კომპონენტი, რაც ჩვენი აზრით აი იმ საფრთხეებს გაანეიტრალებს. და სულ ბოლოს ეს საკითხიც დაისვა, რომ თქვათ თუ არსებობს ლეგიტიმური საფუძვლიანი ეჭვები ან საკმარისი მასალა იმისთვის რომ რომელიმე პოლიტიკური ფიგურა არის კავშირში მტერთან პოლიტიკურად. მაგრამ ეს ინფორმაცია არ არის საკმარისი იმისთვის რომ რაღაცა სამართლებრივი დევნა განხორციელდეს. ხო, ეს შეიძლება ასე იყოს, თუ ხარისხი იმ მტკიცებულებების, რომლის საფუძველზეც ნებისმიერ ადამიანს შეიძლება ციხეში ჩასვა ან რაღაც მოიმოქმედოს, ძალიან მაღალია, ხო, გონივრულად მიღმა. შეიძლება ასეთი არ იყოს, მაგრამ საკმაოდ საგანგაშო იყოს. და ამ შემთხვევაში ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ასეთი ადამიანებისთვის გინდა უფრო ფართო სხვაგანაც ნდობის ჯგუფში ან რაღაც ეგეთ ჯგუფებში მოხვედრა რამდენად ხარისხოა. გვარებს აქ ამ დისკუსიის თუ არ დავასახელებ, მაგრამ გვაქვს ხო ესეთ მაგალითები. მე ეს საბაბი
არ შეიძლება იქნას გამოყენებული ოპოზიციის დისკვალიფიკაციისთვის. ჩვენ ესეც გვინახია ბევრჯერ, ხო? ამიტომ აქაც რაღაც ბალანსია საჭირო და ამიტომ ჩვენ ხედვაში 2/3 უნდა იყოს საჭირო რომ დაბლოკო ეს, ანუ თუ იმხელა არის პარლამენტში ინფილტრაცია, ტრის რომ ეს ფილტრი ვერ იჭერს, ნუ მაშინ უკვე ძალიან ცუდად არის საქმე, ამას აღარ უშველის ამ ჯგუფების არ ყოფნა კომიტეტში, ხო? ჩვენი ამოცანა რომ ეს არჩევანი არ დადგეს. იმიტომ რომ ყველა ვინც ამას აყენებს ხოლმე, ცდილობს ან ამ საბაბით ჩვენი თავისუფლების შეძღვრას ან ანარქისტულ უპასუხისმგებლო პროპაგანდას იმისი რომ სახელმწიფო იმის გამო რომ საფრთხე უნდა გაუქმო და ისე იარსებებს, ველურად იარსებებს თავისუფლება რაღაც მახნოს იდეებით, ხო? და ორივე არასწორი და ორივე საფრთხე არის. არ არსებობს თავისუფლება პასუხისმგებლობის გარეშე და პასუხისმგებლობა გულისხმობს იმას, რომ თავისუფლებას სჭირდება დაცვა და ამ თავისუფლების დაცვას სჭირდება ინსტიტუტები. ოღონდ კიდევ ერთხელ მეორდები, ინსტიტუტები რომ თავისუფლებას იცავს, თვითონ არ უნდა იქცეს ამ თავისუფლებისთვის საფრთხე.